შემდგომობაში მყოფი აფხაზეთის ახალგაზრდობა, სამხრეთ ოსეთიდან, იგივე სამაჩაბლოდან დევნილი ახალგაზრდობა ძალიან ცოტა შეჯიბრებებში იღებს მონაწილეობას. არ ჩანან რა მათი ბავშვები, არც ახალგაზრდობა. ამიტომ ეს იდეა გამიჩნდა უკვე დიდი ხანია და პირველად ტარდება ამ დონის ღონისძიება აფხაზეთისა და სამაჩაბლოს დევნილი ახალგაზრდობის შეხვედრა, სპორტულ-კულტურული პროგრამა. ლაჟი, ხე და მზის შესვლა რაღაც სიმშვიდეს უფრო უკავშირდება და შესაბამისად ესე აურჩია და ლამაზი სანახავია, ვიდრე სხვა რამ თემა და სახატი. ეს პროექტი არის თქვენი ოლიმპიური დღეები ტარდება. ეს ოლიმპიურ დღეებთან არის მიძღვნილი ეს ღონისძიებები. ატარებს ჩვენი ორგანიზაციული სამსახური გვყავს აფხაზეთის ოლიმპიური კომიტეტი. ჩვენ ეს ფაქტიურად ერთობლივად შევიმუშავეთ. ფეხბურთში იღებს მონაწილეობას აფხაზეთის გუნდი და სამხრეთ ოსეთის გუნდები თამაშობენ. იგივე იქნება დარბაზში შევალთ და იქაც ჩატარდება ეს ღონისძიებები.